საქართველოს მოქალაქეების სუდანის დედაქალაქიდან ხარტუმიდან ევაკუაციის პირველი ფაზა შეიძლება ითქვას, რომ დასრულებულია. საქართველოს მოქალაქეები ტრანსპორტირება გუშინ განხორციელდა სუდან ეგვიპტის საზღვრამდე. ეხლა ამ მომენტისთვის საქართველოს მოქალაქეები იმყოფებიან სუდანის და ეგვიპტის საზღვარზე ნეიტრალურ ზონაში და ველოდებით, რომ მათ უკვე დატოვონ სუდანი და გადავიდნენ ეგვიპტეში, საიდანაც მოხდება მათი ტრანსპორტირება შემდეგ სამშობლოში, საქართველოში. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი საელჩოების ჩართულობით, ჩვენი პარტნიორების ჩართულობით, კომპანიების აქტიური ჩართულობით განხორციელდა ეს ევაკუაცია წარმატებულად და არც ერთი საქართველოს მოქალაქე დღეს ამ მომენტისთვის სუდანში არ იმყოფება. ყველა არის უსაფრთხოდ, შეიძლება იყო ითქვას, გამოყვანილი ამ ქვეყნიდან.